25 მარტს ბელარუსის თავისუფლების დღეა, თუმცა ბელარუსი ახლა ძალიან შორსაა თავისუფლებისგან. პუტინის მოკავშირე ლუკაშენკას რეპრესიების გამო ქვეყანა ბევრმა დატოვა, მათ შორის ბევრი ჟურნალისტია. Ახლა ისინი სხვა ქვეყნებიდან ცდილობენ ბელარუსებს რეალური ამბები უამბონ. ორგანიზაციამ რეპორტიორები საზღვრებს გარეშე გაუშვა თანამგზავრი, რომელიც ქვეყანაში უფასოდ უზრუნველყოფს დამოუკიდებელი მედიის მაუწყებლობას. Belarusian independent media. Belarusian independent media is a very important thing. The content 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 is a very Демократиული ცვლილებების განსახორციელებლად. Information, fair journalism. Belarusis ხელისუფლების რეპრესიული ტაქტიკა კარგად ცნობილია რადიო თავისუფლებისთვისაც. Minsk-ი მუდმივად ბლოკავდა ამ მედიას, თუმცა ჟურნალისტები მაინც ახერხებდნენ ბელარუსის მოქალაქეებისთვის ხმა მიეწვდინათ. Lukashenka საძაგელი დიქტატორია და ერთადერთი გზა, რომელთაც მას შეგვიძლია ვერბრძოლოთ, არის მედია, რომელიც საზოგადოებას ინფორმაციას მიაწოდებს. Ჩვენ ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ პრესის თავისუფლება კიდევ უფრო არ შეიზღუდოს. Ინფორმაციის ძალა შეუფასებელია, სწორედ ამიტომაა, რომ ავტორიტარული მთავრობები თავისუფალ მედიას ებრძვიან. Ასე ხდება რუსეთშიც. We estimate from 6 to 9%. ჩვენ შეფასებით რუსეთის მოსახლეობის დაახლოებით 6-9% აქვს ცდომა ობიექტურ ინფორმაციაზე. ამიტომ ცხადია, რომ თუ ჩვენს ინფორმაციაზე ცდომა გაიზრდება, ძალიან კარგი იქნება. ჩვენ ამ სატელიტით შეგვიძლია დავფაროთ აღმოსავლეთ ევროპა, მათ შორის რუსეთი, უკრაინის ოკუპირებული რეგიონები. Სწორედ ამაში მდგომარეობს ჩვენ მიერ ინფორმაციის უფასოდ მიწოდების პროგრამა. ევროპამ თავშესაფარი მისცა ბევრ პოლიტიკურ დევნილს რუსეთიდან და ბელარუსიდან. მათ შორის არიან ჟურნალისტებიც, რომლებიც იბრძვიან სიტყვის თავისუფლებისთვის.